ჩვენ ბოლო 17-18 წლის განმავლობაში 93 წლის შემდეგ გვაქვს 92-ის შემდეგ გვაქვს პრობლემა მონიტორინგის გაკონტროლების იმ ტვირთბრუნვის რომელიც არის საქართველოს რომელიც კვეთს საქართველოს საზღვრებს რომელიც მოძრაობს საქართველოს შიგნით საქართველოს მიმართულებით ჩვენ ყოველთვის გვინდოდა ამის გაკონტროლება ან უშუალოდ ან საერთაშორისო მონიტორინგის მეშვეობით ასეთი იყო ჩვენი წერილი იმიტომ რომ საბჭოს სავაჭრო ორგანიზაცია სწორედ ამას არეგულირებს რუსეთისადმი როცა მათ დაიწყეს იქ შესვლას ლაპარაკი 2008 წლის აგვისტოს წინ. ღია აგრესიის დაწყების შემდეგ, რა თქმა უნდა, ეს ძალიან გართულდა. მაგრამ ჩვენ ისევ დაუბრუნდით თქვენი ერთობლივი ძალისხმევის და ცდელობის შედეგად და ჩვენი მოლაპარაკების ძალიან რთული პროცესის შედეგად ამ პოზიციას, რომ უნდა მოხდეს საერთაშორისო მონიტორინგი ყველა ტვირთის, რომელიც მოძრაობს საქართველოს მიმართულებით და საქართველოს შიგნით. ამიტომ მე მინდა დიდი მადლობა გითხრათ ძალიან რთული და ძალიან სკრუპულოზური მუშაობისთვის და მოლაპარაკეთ ძალიან რთული მოლაპარაკების პროცესის წარმართვის დღემდე და გამოთქვა იმედი რომ ამ ყველაფერს ჩვენ მივიყვანთ ლოგიკურ დასასრულამდე უახლოეს დღეებში. იმიტომ რომ დრო ამ შემთხვევაში არის ძალიან შეზღუდული. არის რამდენიმე დღე დარჩენილი მანამ სანამ ჩვენც უნდა მივიღოთ საბოლოო გადაწყვეტილება. მე ვფიქრობ რომ ასე მადლობა უნდა უთხრათ ჩვენ შვეიცარიელ პარტნიორებს იმიტომ რომ მართლაც ძალიან კონსტრუქციული მუშაობა წავიდა განსაკუთრებით ბოლო ეტაპზე ამ ყველაფრის და ახლა ჯერი არის რუსეთის გადაწყვეტილებაზე და მათ ამ გადაწყვეტილების მიღება ამ სამთვის სახით უკვე მოუხდებოდა მე ვფიქრობ ჩვენ მოლაპარაკების პროცესში მთელი ეს პერიოდი ვიხემძღვარით ჩვენი ნაციონალური ინტერესებით და საერთაშორისო სამართლის ყველა პრინციპის ურღევით დაცვით. ეს არის საბოლოო ჯამში ჩვენი საბოლოო მიზანი აქ.